როგორც სრულდება ქართულ-ამერიკული პარტნიორობის ქარტი ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული დოკუმენტის გაფორმებიდან ერთი წელი გადის, რა შედეგები ამ პერიოდის განმავლობაში და რაზე საუბრობენ ორივე ქვეყნის წარმომადგენლები და ექსპერტები, შექმნილი 4 სამუშაო ჯგუფი და ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით მიღებული სამთავრობო სტრატეგია. თამთა სანიკიძე გიამბობთ. Cartul americul istoriul cartea schval erti celi şe usruldeba. Zuste tormeti twistin am darbaşi is documenti gapormda romamaz Washingtoni sada Tbilisi strategiul partniorobas documenti sahemisca. Სახელმწიფო დეპარტამენტში გამართული ხელმოწერის ცერემონიის ერთ-ერთი მონაწილე მაშინ შტატებში საქართველოს ელჩი, ახლა კი პრეზიდენტის მრჩეველი დავით სიხარულიძე იყო. Ამბობს, რომ ერთი წლის თავზე დოკუმენტის მთავარი მიღწევა შტატების ახალი ადმინისტრაციის მკაფიო გზავნილებია. ის რაც ქარტიაში წერია, თითქმის ყოველდღე ამერიკის პირველი პირების საჯარო განცხადებებში მეორდება. Კონკრეტულ ჩარჩოში მოექცა, კონკრეტული მიმართულებები დაისახა და კონკრეტული პროექტები ხორციელდება ამ ქარტის ჩარჩოში. ქარტის ყველაზე დიდი მნიშვნელობაც ამაშია, რომ იგი უფრო სტრუქტურირებას უკეთებს ჩვენ ორმხრივი თანამშრომლობის პროგრამებს. Ერთწლიან შედეგებს შორისაა ქარტის ფარგლებში 4 სამუშაო ჯგუფი შექმნაც. Ერთ-ერთი საზოგადოებრივი ურთიერთობების მიმართულებით მუშაობს. თემურ იაკობაშვილი, რომელიც ამ ჯგუფის წევრია, ამბობს, რომ სტრატეგიული თანამშრომლობის დოკუმენტის მთავარი შედეგი ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით მიღებული სამთავრობო სტრატეგიაა. აი ამ ქარტის შექმნამ შესაძლებელი გახადა უშუალოდ ამ მიმართულებებში, რომლებშიც ჩვენ პრიორიტეტები განსაზღვრეთ, მივიღოთ ქმედითი დახმარება ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Სხვა შემთხვევაში იქნებოდა გაცილებით უფრო გრძელი პროცესი, ძალიან ბევრი დრო დაგჭირდებოდა ჩვენ დარწმუნებისთვის, ახსნისთვის. ქარტის ფარგლებში შექმნილმა კიდევ ერთმა უსაფრთხოების ჯგუფმა პირველი შეხვედრა თბილისში გამართა. ამ მოლაპარაკებებზე ამერიკულ დელეგაციას თავდაცვის მდივნის მოადგილე ალექსანდრ ვერშბოუ ხელმძღვანელობდა. 20 ოქტომბერს გამართული დახურული შეხვედრისას მხარეებმა საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციაზე ისაუბრეს და გადაწყდა, რომ ქვეყნის ალიანსში გაერთიანების პროცესში ჯგუფი უფრო აქტიურად ჩაერთვებოდა. მსგავსი პრეცედენტი უკვე არსებობს ბალტიისპირეთის ქვეყნებში. 90-იან წლებში ლიტვის, ლატვიისა და ესტონეთის ნატოში გაწევრიანებას ხელი სწორედ ანალოგიურმა ქარტიამ შეუწყო. ქარტიაში პირდაპირ ეწერა, რომ ამერიკა ჩვენი ქვეყნის ნატოში ინტეგრაციას ხელს შეუწყობდა. ასეთი დამოკიდებულება განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პოლიტიკური და ფსიქოლოგიური კუთხით. ალიანსში ლიტვის გაწევრიანება ამ ქარტის ერთ-ერთი მთავარი შედეგია. გარდა ამისა, მივიღეთ ეკონომიკური სარგებელი. სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებამ საქონლის ბრუნვა 40%-ით გაზარდა, იმატა ინვესტიციებმაც. Cartul-americului documenti sul 5 ნაწილისგან შედგება. Მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და ნატოში ინტეგრაციის, სასამართლოს დამოუკიდებლობისა და გამოხატვის თავისუფლების მიმართ. Ასევე სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების გაფორმება და თანამშრომლობა განათლებისა და ჯანდაცვის სფეროებში. ექსპერტები ქარტისგან უფრო მეტ შედეგს წელსელოდებიან. Მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ამერიკაში რუსეთთან დაწყებული გადატვირთვის პოლიტიკის კრახზე ღია დალაპარაკდნენ. Უკაცრავად ცოტა ხნის წინ ეს პესიმიზმი ამასთან იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის რეალისტური და რეალურად ეს არის რუსეთისთვის ყველა ბერკეტის გადაბარება და არის ძალიან საზიანო ამერიკის ინტერესების. აი ამიტომ არის მოსალოდნელი, რომ ეს ვექტორი შეიძლება შეიცვალოს. ქარტის გაფორმებიდან ერთი წლის თავზე არსებობს კონკრეტული ხელშეკრულებაც. დოკუმენტი ორი ქვეყნის განათლების უწყებებს შორის გაფორმდა და სტუდენტთა და მეცნიერების გაცვლით სასწავლო პროგრამებს, ასევე გრანტებით დახმარებას გულისხმობს.